მშვიდობისა, ლოტოს მოყვარულნო, დიახ, საღამო დედაქალაქში გაწვიმდა, არ ვიცი რეგიონებში როგორ არის, იმედია კარგი ამინდი გაქვთ, მაგრამ ჩვენთან ხომ სტუდიაში კარგი ამინდია და ინტერნეტით გიგზავნით კარგ ამინდს და მორიგ გათამაშებას. მეგობრებო, სანამ დავიწყებთ, გეტყვით, რომ 1895 წელს გადავფრინდეთ ორი წამით და გავიცნოთ ინგლისელი გაუმგონებელი ბირტ აკერსმანი, რომელმაც სწორედ ამ დღეს 1895 წელს დააპატენტა არც მეტი არც ნაკლები კინოპროექტორი, მეგობრებო. და აი ამ საჭირო ინფორმაციის შემდეგ დავიწყოთ ლოტო 5 35 ოქროს ბურთის რიგით 2410 ტირაჟი, მეგობრებო, 136 000 ლარზე მეტია თქვენი ჯეკპოტი და 16 000 ლარს ასცდა მეორე კატეგორია. ვნახოთ აბა რა იქნება დღეს. 3 2 1, ჩვენ დავიწყეთ. სამშაბათია დღეს, როგორც ვიცი, ლოტოტრონ და ორი ლოტო გელოდებათ ჩვენი ონლაინ ეთერის შემდეგ ერთ საათში რუსთავი ორზე 6.42, მეგობრებო, ორი მილიონზე, ორი მილიონი და კიდევ ზევით ავიდა ჯეკპოტი და ასე რომ იქაც ვნახოთ აბა დღეს რა მოხდება. ჩვენ კი დავიწყეთ და ხუთი აუცილებელი ბურთი და შუალედში ველოდებით ლოტოტრონ ოქროს ბურთსაც უნდა გაგვახარო. პირველი ბურთი არის 12 და 2410 ტირაჟი. გაიხსნა სწორედაც რომ 12. ვნახოთ აბა მეორე ბურთი რა იქნება 12-ს გვერდით. ვინ ეყოლება დღეს მეგობრად? 29? დიახ, 29 არის 12-ის გვერდით და 29-მ დაიკავა შესაბამისად ადგილი მესამე ბურთამდე. ახლა ვნახოთ მესამე ბურთი რა ბურთი იქნება. აბა, იქნებ ოქროს ბურთი, მიდი, ოქროს ბურთი, ოქროს ბურთი. ჰეი! რომელმა გაიმარჯვა ამ დიდ შერკინებაში? 14-მა? კი ბატონო, 14-მა გაიმარჯვა და მესამე ბურთად ჩამოგორდა 14. აბა, შემდეგი ბურთის მოლოდინში ვართ. იმედია ყველა ეს ბურთები თქვენთან არის ბილეთებში და დღეს კარგ მოგებებს გავათამაშებთ. ვნახოთ აბა. ჰე, აბა, ოქროს ბურთი. აა. 19 ჩამოგორდა 19 და უკვე ოთხი ბურთი გვაქვს. ახლა თუ ამოგორდება ოქროს ბურთი თუ არა და არა, დღეს ოქროს ბურთის გარეშე ვართ და თუ არ ვცდები ათიანმა იმარჯვა, დიახ, ათიანი ჩამოგორდა ბოლო ბურთად 2410 ტირაჟი, ასე დასრულდა კომბინაციის მხრივ და გადავიმეოროთ ყველამ ერთად წავიდა. 12, 29, 14, 19 და 10. 12, 29, 14, 19 და 10. ველოდებით შედეგებს და რაღა თქმა უნდა ლოტო.ჯი მეგობრებო, სამშაბათია დღეს. იჩქარეთ ამ ცუდ ამინდში გარეთ, ეხლა ბევრი თქვენთაგანი ვერ გავა, მაგრამ ლოტო.ჯი, რისი ლოტო.ჯი არის, რომ ონლაინ შემოგთავაზოთ, არ შემოგთავაზოთ და გია შემოგთავაზებთ, დიახ, ბილეთებს და შეგიძლიათ შეიძინოთ მალევე 6.42. სანამ შედეგები იქნება, მინდა გითხრათ, რომ მოგებების სერია საქართველოს ეროვნულ ლოტერეაში გრძელდება და მორიგი გამარჯვებული უნდა გაგაცნოთ გიორგი ბოჭორიშვილი, რომელმაც სუპერ შვიდიანში 25,000 ლარი მოიგო. გავიცნოთ გიორგი. ლოტერეის ბედნიერების მორიგი ისტორიით ამჯერად ქუთაისში ბატონ გიორგი ბოჭორიშვილს ვესტუმრეთ, რომელმაც გადასაფხეთ მომენტალურ სუპერ შვიდიანში 25,000 ლარი მოიგო. მოდით ვესტუმრეთ გიორგის და გავიგოთ მისი სიხარულის ემოციები. მოგესალმებით ბატონო გიორგი, მოვედი რათა გადმოგცეთ მოგებული თანხა. მოგვიყევით თქვენი ბედნიერი ისტორიის შესახებ. ვიყიდე ხუთი ბილეთი, ერთი ბილეთი აღმოჩნდა ბედნიერი და მოვიგე 25,000 ლარი. ამ თანხას გამოვიყენე რემონტისთვის და კიდევ ცოლს მოვიდა. დიდი მადლობა საქართველოს ეროვნულ ლოტერეას. კიდევ ერთხელ ულოცავთ გიორგის და წარმატება უსურვოთ ყველა მის სურვილში და გაბედნიერებაც იმედია მალე იქნება და მასაც ვულოცავთ დიდი სიამოვნებით. მოკლედ გიორგისნაირად ყველას გისურვებთ გამარჯვებას უფრო მეტს და უფრო მეტს. ჩვენთან რა ხდება? 750 გამარჯვებული, მეხუთე, მეოთხე კატეგორია და მესამეში ორმა თქვენთაგანმა იმარჯვა და შესაბამისად ორად გაიყო მესამე კატეგორიის ფონდი. ასეთი იყო დღევანდელი დღე. 6:42 გელოდებათ ერთ საათში რუსთავი ორზე. არ გამოტოვოთ, მე ხვალ დაგიბრუნდებით, აბა, ყველას მოგება.